ვალიკოს ბიჭი ქვიშაში თამაშობს. Can't touch this. მამი, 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 მა, მამი, მამიკო, მა, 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 მა. რა იყო ბიჭო, რა მოგივიდა, ჰა? მამა, ბებია ვიპოვე, ბებია. ბიჭო, გამაგიჟა კაცო, ასე ღრმათა ქვიშასთან უთხრი კაცო, გამოუშვა ბაშმაკები მაგის. So far, make me say, oh my Lord, thank you for blessing me. What mine to mine. უი, ოროსანო, ოროსანო, საგახსენებულო, არ ხარ გუდისყველები და ოხერო, ეი, ერთი კვირა დედა შენი ვიყო, ერთი კვირა დედა შენი ვიყო, მე შენ მოგარჯულებდი, მე შენ მოგარჯულებდი. მას რას იკითხებს მასწავლებელო რომ მაგ თემაზე მამაჩემს ვეჩალიჩო, ჰა? მოქმედება ხდება ავტობუსში. ვაიმე გაიწვიეთ გემაცვალე რა, რას მეყუდები? დაწნადით ქალბატონო, დაწნადით, ეს ის არ არის რაც გონიათ. უბრალოდ ხელფასი ავიღე, გაიგე და ჯიბე მაქვს ფულით გამობერილი იმაშა ორი გაჩერების შემდეგ. ვაიმე რატო იტუებთ? რატო იტუებთ გენაცვალე? რაცა ქალბატონო? რა რას გენაცვალე და ყოველ გაჩერებაზე როგორ გიმატებენ ხელფასა შე ოხერო შენ აჰა დაცხო დაგანგრე. მამი, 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 მოდი რა, დედას შევჭამოთ რა, მოდი შევახრამუნოთ რა, მოდი შევახრამუნოთ რა. შენა ბიჭო, სულ თავს გაგივიდა ყველაფერი, გაიგე? ჰა? მომინდომა ბიჭო ახალი ხორცი. ჯერ ამა ცივაში ბებია შენის ფეხებია და მარცხენა დუნდულაი და ის შეჭამე და მერე მივადგე დედასა, გაიგე? გამარჯობა გენაცვალე, რა ღირს ხაში? ხაში გაქვს საერთოდ? ორცია 5 ლარი, ორცია. რა ამბავია, შენ გაიკაცო რა, მარადონას ფეხები მოხარშე, ჰა?